გიორგი, ჰაკათონი იმართება 12-დან 14 დეკემბრამდე, ჰაკეტებული ქვია რა. და ანუ იდეის განხილვა მინდა ხო შენთან, ანუ რა იდეები უნდა გავიტანოთ. ეგ ჯერ მაგაზე კიდევ ვფიქრობ და ანუ შენ რამე ხო არ მოგიფიქრებია საერთოდ. თუ მიგისმენ საერთოდ? გიორგი? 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 გამარჯობა. ისე ჩემი ხო? კი. კარგი, ახლა დავიწყოთ. კარგი. მოკლედ, ახლა საუბარი რაზე მინდოდა. ჰაკდეული იმართება ტიუშში და გასვლა მინდა მოკლედ და შენც თუ გინდა რა რომ გავიდეთ და რაღაც რაიმე გავიტანოთ. და განხილვა მინდოდა იდეები შენთან გიორგი. რომ ანუ რა შეიძლება გავიტანოთ production tool-ი არის მთავარი იდეა. აჰა, ესე იგი იდეები გაინტერესებთ, ხო? მოდი ამ იდეაზე ვისაუბროთ. იგი ამ წამს მომაფიქრდა იდეა, რომლის შესახებაც მოგიყვებით. მოკლედ, იდეა მდგომარეობს შემდეგში. გვექნება მარტივი ბრაუზერის ექსტენშენი, რომელშიც შეგვეძლება უბრალოდ რომ დავსეტოთ ის სიტყვები, რომელზეც გვინდა რომ დათრიგერდეს ჩვენი ბოტი, რომელიც Telegram-ზე გამოგვიზამნის ავტომატურად შეტყობინებას, როდესაც მსგავს სიტყვას ახსენებენ ნებისმიერ მიტში, ნებისმიერ call-ში. თუ რომელიმე სიტყვა ახსენეს, ამ შემთხვევაში ხდება შემდეგი რაღაცა, რომ ეს დათრიგერებული სიტყვა მიდის LLM-თან, LLM-ი აანალიზებს კონტექსტს თუ რატომ და ვინ თქვა ეს სიტყვა, რის შედეგადაც მოგვდის ანალიზი თუ ვინ და რა ტექსტი მოგვწერეს და რატომ. შეგვიძლია ეს გადავიკითხოთ და გავცეთ მარტივად პასუხი. ეს არის ჩვენი ელემენტარული და მარტივი იდეა, რომელიც ჩვენი აზრით productive tool-ში დიდ როლს ითამაშებს. საინტერესოა. განვახორციელოთ. განვახორციელოთ.